საქართველოში ახალი პროფესიული საბრძოლო ლიგა დაარსდა Georgian Combat League. მთავარი მიზანი რეგიონში ნიჭიერი ახალგაზრდა სპორტსმენების აღმოჩენა და მომზადებაა საერთაშორისო ასპარეზისთვის. ახალი ორგანიზაციის ეგიდით წელიწადში 5-6 ოფიციალური შეჯიბრი სხვადასხვა რეგიონში ჩატარდება. ტურნირებზე გამარჯვებულები გამოვლინდებიან და ისინი უკვე იასპარეზებენ ფინალურ ღონისძიებაზე, სადაც ქვეყნის საუკეთესო მებრძოლები შეირჩევიან. ბატონებო, გილოცავთ. ჩვენი ორგანიზაცია ემსახურება, ასე რეგიონებში უნდა ჩავიდეთ, 8 რეგიონი გვაქვს ეხლა, სადაც უნდა ჩავატაროთ ეს ტურნირები, ივენთები. აღმოვაჩინოთ ახალგაზრდა თაობა, რომლებსაც გზას გვუკაფავთ ევროპაში და მსოფლიო ასპარეზზე. ერთგვარი ტრამპლინი არის ეს მაგათთვის. შერეული საბრძოლო ხელოვნების ეროვნული ფედერაციის მიერ არის მხარდაჭერილი GSL-ი, რომელიც არის ერთ-ერთი ლიგა იქნება, რეგიონული განვითარება. ეს ლიგა იქნება ყველა რეგიონში წარმატებულად ჩატარებული ღონისძიებები. რაც შეეხება ამ ლიგის წარმოშობა, ეს არის თვითონ ჩვენი ერთობლივი გადაწყვეტილება, რომ რეგიონებში ჩატარდეს სხვადასხვანაირი ღონისძიებები, რომელიც ახალგაზრდა სპორტსმენები მიიღებენ მონაწილეობა და განვითარება იქნება ყველა რეგიონში.